გამარჯობა, მოგესალმებით. 14 ნოემბერს დიაბეტის საერთაშორისო დღეა, შესაბამისად თარიღს უერთდებიან უკვე ტრადიციულად PSP-ში იმ ადამიანებმა, ვინც მუდმივად იკონტროლებენ სისხლში შაქრის დონე, კარგად იციან, რამდენად მნიშვნელოვანია ხარისხიანი გამართული გლუკომეტრი. სწორედ ამიტომ PSP-მ სინოფიართან ერთად წამოიწყო აქცია, თუ შეიძლება ამას აქცია დავარქვათ, ჩაანაცვლე შენი ძველი გლუკომეტრი ახლით. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ მოქალაქეს საქართველოს მასშტაბით აქვს შანსი მოვიდეს PSP-ში, მოიტანოს თავისი ძველი გლუკომეტრი, თუნდაც გაფუჭებული, დაზიანებული, ნებისმიერი სხვა ბრენდის და სანაცვლოდ მიიღოს ახალთახალი სინოფიარის გლუკომეტრი. უფრო მეტ შეთავაზების შესახებ გვეტყვის მადონა გოცაძე, კომპანიის ბრენდ მენეჯერი. მოგესალმებით, მადონა. მოგესალმებით. თავდაპირველად აუცილებლად უნდა დავიწყოთ და ჩვენს მაყურებელს უკეთესად გავაცნოთ სინოფიარი, რომელიც ძალიან ბევრი წელია უკვე საქართველოს ბაზარზეა წარმოდგენილი. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სინოფიარი წარმოადგენს გლუკომეტრების წარმოებელ კომპანიას, რომელიც ერთ-ერთი ტოპ კომპანია არის მსოფლიოს მასშტაბით. სინოფიარი PSP-ში უკვე 4 წელია რაც პოზიციონირებს. PSP სრული მასშტაბით, სრულიად მთელს ქსელში წარმოდგენილია სინოფიარის გლუკომეტრები, ხელმისაწვდომია ტესტ-ჭირები და ასევე ლანცეტები. კი ბატონო. სინოფიარის ასორტიმენტზე მე მინდოდა მეკითხა, მხოლოდ ამ ასორტიმენტს მოიცავს ყველაფერი ის, რაც გვჭირდება რაც გვჭირდება დიაბეტიან პაციენტს იმისთვის, რომ გაიზომოს სახლის პირობებში სისხლში შაქრის შემცველობა. ხოლო რაც შეეხება აქციას, რომელიც უკვე დაიწყო და თვის ბოლომდე იქნება ძალაში. კი ბატონო, სანამ აქციაზე ვისაუბრებ, უბრალოდ ის დადებითი და უპირატესობები მინდა აღვნიშნო სინოფიარის, რაც ამ შემთხვევაში სინოფიარის მომხმარებლებს აქვთ. ეს არის უვადო გარანტია, რომელსაც ვერც ერთი კომპანია და ქსელი ვერ თავაზობს ამ ეტაპზე საქართველოს მასშტაბით. უვადო გარანტია და სერვის ცენტრები. სერვის ცენტრები წარმოდგენილია საქართველოს მასშტაბით სამ ადგილას, ეს არის თბილისი, ქუთაისი, ბათუმი და ვგეგმავთ, რომ უფრო გავფართოვდეთ. უვადო გარანტიის პირობებში შეუძლიათ სრულიად უსასყიდლოდ მობრძანდნენ სერვის ცენტრში და გადაცვალონ ასევე, ვთქვათ, თუ რაიმე კონკრეტული დაზიანება, ქარხნული წუნი თუ ექნება. წუნი, ასე შემდეგ, დიახ, დაზიანება ექნება გლუკომეტრს. რა შეეხება აქციას? აქცია, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, ეს ერთგვარი ტრადიციასავით ჩამოყალიბდა PSP-სა და სინოფიარს შორის, რომ დიაბეტის დღესთან დაკავშირებით აუცილებლად უკვე რამოდენიმე წელია ვაკეთებთ ხოლმე გაცვლის საკმაოდ მასშტაბურ კამპანიას. გაცვლის კამპანია გულისხმობს ნებისმიერი ბრენდის, ნებისმიერ კონდიციაში მყოფ გლუკომეტრის მიტანას PSP-ს საფთიაქო ქსელში და სრულიად ახალი გლუკომეტრის წაღებას სახლში. კი ბატონო, მოდით ამ ნაკრებზეც ვისაუბროთ, რასაც გადასცემთ, რას მოიცავს. შიგნით არის გლუკომეტრი და ალბათ ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ელემენტის ხანგრძლივობაც, ხო? და რამდენად კომპაქტურია თვითონ ეს გლუკომეტრი. ელემენტი აუცილებლად გლუკომეტრში მოთავსებულია, ცალკე დევს, რომ შემდეგ უკვე მომხმარებელმა ჩადოს გლუკომეტრში ელემენტი და საჩხვრეტი კალამი და თვითონ უშუალოდ გლუკომეტრი. ეს არის ის აღჭურვილობა, რაც პაციენტს ჭირდება გასაზომად. თუმცა ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ჭირდება ტესტ-ჭირი, რომელიც შეუძლია ნებისმიერ ფილიალში, ასევე ან იმ ფილიალში, სადაც გადაცვლის გლუკომეტრს შეიძინოს. ამასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ დიაბეტის დღეები, როგორც აღნიშნეთ, დიაბეტის დღე არის 14 ნოემბერი, 13, 14 და 15 ნოემბერს სინოფიარის მომხმარებლებს ვთავაზობთ ფასდაკლებას და შეუძლიათ, რომ ამ ფასდაკლებითაც ისარგებლონ. გარდა ტესტ-ჭირებისა, ფასდაკლება შეეხება კომპლექტაციას ახალი მომხმარებლისთვის, ესე რომ ვთქვათ, კომპლექტაციასაც ფასდაკლება ექნება და შეუძლიათ, რომ ახალი კი ბატონო, მე ვიცი, რომ მუდმივად ტარდება PSP-ში სკრინინგი და ახლა მეც მაქვს იმისი შანსი, რომ გავიზომო სისხლში შაქრის დონე, თუ შეიძლება. ვიცი, რომ არ არის მტკივნეული პროცედურა, მე შარშანაც სიამოვნებით მივიღე ამ სკრინინგში მონაწილეობა და ადამიანებს, ვინც მუდმივად ზარმაცობენ ხოლმე, თამამად რომ ვთქვათ, და არ იკონტროლებენ წელიწადში ერთხელ მაინც, სწორედ PSP გვაძლევს შანსს, რომ სინოფიარის გლუკომეტრებით დავიტესტოთ. მოდით ამ სკრინინგის შესახებაც გვითხარით, ხო? ახლაც თუ იქნება მსგავსი შეთავაზება? აუცილებლად, უკვე მიმდინარეობს ეს სკრინინგები ამ თვეშივე, ეხლა უკვე 11 რიცხვია და მიმდინარეობს სკრინინგები იყო რამოდენიმე აფთიაქში. სკრინინგებზე უშუალოდ ინფორმაცია შეუძლიათ მომხმარებელს ნახოს ჩვენს Facebook გვერდზე, სინოფიარის Facebook გვერდზე და იქ მიიღოს კონკრეტულად ლოკაციებზე და თარიღებზე თუ სად იქნება მომდევნო სკრინინგი ხელმისაწვდომი. ჩემი 106, ანუ ნორმაშია ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. ანუ ჩვენ PSP-ს რომელ ფილიალში იქნება სკრინინგი, შეგვიძლია სინოფიარის Facebook გვერდზე გავიგოთ. ხოლმე, დიახ. მოდით აქციის შესახებ კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს და დაგემშვიდობებით თვის ბოლომდე, სად შეგვიძლია გადავცვალოთ ჩვენი ძველი გლუკომეტრი ახლით. თვის ბოლომდე შეგვიძლია გადავცვალოთ სინოფიარის ახალ გლუკომეტრში ძველი დაზიანებული გლუკომეტრი PSP-ს სრულ ქსელში, ნებისმიერ ფილიალში საქართველოს მასშტაბით. სრულიად საქართველოში ნებისმიერ PSP-ში ხელმისაწვდომია სინათლე არის გლუკომეტრი, სადაც მივა მომხმარებელი და სრულიად უსასყიდლოდ მიიღებს ახალ გლუკომეტრს. კი ბატონო, მივალთ ფარმაცევტთან და პირდაპირ მოვითხოვთ ახალ ინფორმირებულია სრულიად და შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მიბრძანეთ. დაგემშვიდობებით, მე დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელსაც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენთვის PSP-დან მუშაობდი, სადაც თვის ბოლომდე იქნება ძალაში აქცია, გადაცვალე ძველი გლუკომეტრი ახლით. სინოფი არის გლუკომეტრი სრულიად ახალთახალი, შეუძლია მიიღოს იმ ადამიანმა სრულიად უსასყიდლოდ, ვინც საკუთარ ძველ გლუკომეტრს თუნდაც გაფუჭებულს, თუნდაც დაზიანებულს არ აქვს მნიშვნელობა ბრენდს და მოიტანოს, გადაცვალოს და მიიღოს სინოფი არის ახალი გლუკომეტრი, რომელსაც უვადო გარანტია აქვს. მე დაგემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.